თანხმდება თუ არა ნიკამელია ევროკავშირის მიერ შეთავაზებულ გირაოს. ეს კითხვა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ადვოკატებმა დღეს ისე უპასუხოდ დატოვეს. რუსთავის ციხეში, იქ სადაც უკვე რამდენიმე თვეა სასჯელს ნიკამელია იხდის, დღეს თითქმის ორი საათის განმავლობაში მისი ადვოკატები იმყოფებოდნენ. უფლებადამცველებმა მელიესთან საუბრის შემდეგ მკაფიოდ თქვეს, რომ გირაოზე თანხმობის ფორმა არ არსებობს. შესაბამისად, ჯერ ახლა პროკურატურაზეა, რომელმაც სასამართლოს აღკვეთი ღონისძიების შეცვლის თაობაზე უნდა მიმართოს. ადვოკატები ამბობენ, რომ ნიკამელია ციხეში ქართული ოცნების გადაწყვეტილებით მოხვდა, ამიტომ ის ისევ ხელისუფლებამ უნდა გაათავისუფლოს. ნიკამელიას თანხმობა საერთოდ არც სამართლებრივ არ და არც სამხრივ არავითარ შემთხვევაში არ არის საერთოდ დღის წესრიგში. ხელისუფლების დაქვემდებარებაშია პროკურატურაც, ხელისუფლების დაქვემდებარებაში არის სასამართლოს. ნებისმიერ დროს ხელისუფლება შეუძლია მიმართოს სასამართლოს მოითხოვონ გირაო. მთელი ამ ორი თვის განმავლობაში ცდილობდნენ დაერწმუნებინათ საზოგადოება, რომ ნიკამელიას ხელში იყო გასაღები და თითქოს გირაოს გადახდა ნებისმიერ დროს შეეძლო. პირიქით ვიხილეთ, სამ ეტაპის პროცესი როდესაც ჩატარდა, პატიმრობა მოითხოვეს. შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს თავისუფლება ამის შედეგად ნიკამელია და მე შემდგომ დგება რამოდენიმე დღიანი ან კვირიანი ვადა გირაოს გადახდეს. თანხმობა ნიკამელიას არაფერს შვაში არ არის. ნიკამელიას დატყვევების გადაწყვეტილება მიიღო ქართული ოცნების ხელისუფლებამ. ეს მხრივ პრობლემას წარმოადგენს ნიკამელია პატიმრობაში, მეორეს მხრივ კიდე უფრო დიდი პრობლემაა ნიკამელია თავისუფლებას და ამიტომ არ სურს ხელისუფლებას ნიკამელიას გათავისუფლება. ბუნებაში არ არსებობს თანხმობის პროცედურა, რომ ნიკამელია უნდა დათანხმდეს რამეს და შესაბამისად ისე მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. პროკურატურა შეუძლია ნებისმიერ დროს იშუამდგომლოს და სასამართლო ამ შემთხვევაში ორივე შტო პროკურატურას და სასამართლოს არის ხელისუფლების კონტროლის ქვეშ, მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას.